ფილმში და ვისა მაღვიძარა ისევ პირდაპირ ეთერშია და სტუმრებთან ერთად გიბრუნდებით. ჩვენი სტუმრები არიან მუსიკალური ჯგუფი თბილისის წევრები, ბექა გელენავა, ირაკლი გიგაშვილი და დათო თავაძე. დიდი მადლობა რომ ეწვიეთ მაღვიძარა სტუდიას. აი ესე საჩუქრებით მოვიდეთ. დისკს მოხსენებს და მე გოგოსაც მოასმენი. Very chagrin to hold it. Ushot got well, Quentin, Quent, Gupi, Makurabama, Orieta, Scratzli, Dan Shayora, the guys, no, Masham, the Italian popular level, Hartog, or Internet, as ever, sat television, Sivt Session. Mogukovic, so got a third Quentin Gupis, Shekmis, Shesa Heptai, Orieta Scratzli, and Mokole Bully, as Fleb began in Saddam Chukma. Not really, she didn't have a lot of services. Ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა და პრომოები მომწონს, ამიტომ დილას ვერ ვიღვიძებთ. ეს კრ მაგარი არის რა და ჩვენ ეგრე გავიღვიძებთ დაახლოებით. ანუ ისიც მინდა ვთქვა, რომ სრული შემადგენლობით სამწუხაროდ არა ვართ ჩვენ ჯგუფის ორი წევრი. ჩვენთან ერთად არის ფიზიკურად, ანუ ყველა მთელი ბენდი ვერ დავეტეოდით. ანუ აქედან მოვიკითხავ დათო გოშაძეს და ახლა ჩვენ მოგიკითხავთ. რაც შეეხება ჩვენ ჯგუფს, ანუ მე და ირაკლი ვართ ყველაზე პირველი წევრები ანუ ჯგუფის ხო თავს მიქნევ სუსუსი არის ჯგუფხელს მეძახის ბიჭო შემიქნა ჯგუფხელი რა და ანუ მე ვლაპარაკო ყველაზე ხო და ანუ 2007 წლიდან შევიკრიბეთ და თავიდან ცოტა განსხვავებული იყო თემატურად ანუ ჩვენ ჯგუფის საქმიანობა იმიტომ რომ ქავერებზე ვმუშაობდით და მარტო ქავერებს უკრავდით და ანუ 2009 წლიდან 2008 წლიდან უკვე რამოდენიმე სიმღერა დაიბადა ჩემი და მე გადავწყვიტეთ რომ ჩვენი სიმღერის ერთ-ერთი სახელი ჯგუფისთვისაც დაგვერქმია და დავარქვით თბილისი და მე რატომაც არა მოდი ჩვენი მუსიკა გავაკეთოთ და აღარ მინდა ქავერები და მოკლედ ესე ჩამოყალიბდით. მე შემოგვიერთა დათუნა დანარჩენები და ასე შემდეგ. დიდი ცვლილებები მოხდა მოკლედ ჯგუფში, ბევრი წავიდნენ, ახალი შემადგენლობა მოვიდა და ფაქტობრივად დათუნა იმ დროს მოვიდა ჯგუფში, როცა აი თბილისი ყალიბდებოდა ისე როგორც აი ამ სახეს რო იღებდა და მე ახლა ამ ეტაპზე ვარ ყველაზე ისეთი შეკრული შემადგენლობა, რომ აი ყველაზე მაგრად შევეწყეთ ერთმანეთს ესე ვთქვა, მუსიკალურად. სიმღერებს თავად წერთ და ვიცი რა 20 სიმღერა გაქვთ დაახლოებით დღეისათვის. 14 თებერვალს გამართა თქვენი პირველი ალბომის პრეზენტაცია. ამ ალბომის შესახებ გვესაუბრეთ და ვიცი რომ ჯერ დაყიდვაში არ არის და როდის შეიძლება თქვენს მენელს მისი შეძენის. ჩვენ გვაქვს მე პირველი რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც დაგვეხმარა რომ ეს ალბომი ეს ალბომად შემდგარიყო. სიმღერები სხვადასხვა სტუდიებში ჩაიწერა, მაგრამ თვითონ ალბომის პროდიუსინგი სანო სტუდიამა იყო თავზე და დიდი მადლობა სანოს ამისთვის. 14 თებერვალს სიმბოლურად დაამთხრიეთ, სხვადასხვა ეს ბუშტების ჩვენ მეგობრებმა დაგვიმზადეს სპეციალურად ამიტომ და ჩვენ მხოლოდ სიყვარული გვინდა. ესე დავარქვით ალბომსაც. კი და სიმბოლურად დაამთხრიეთ სიყვარულის დღეს და ძალიან ლამაზი საღამო იყო, ვინც იყო მე მგონი დაგვეთანხმება ყველა, რომ ძალიან ესეთი ლამაზი საღამო გამოვიდა ჯგუფი თბილისი მეგობრებთან ერთად. მე მინდა გავიხსენო. ძალიან მალე გამოვა მოკლედ. საყიდოში ამ ყველაფერზე თვითონ სანო სტუდიაზე მონავს და კლიპსაც ვფიქრობ სხვათა შორის, მაგრამ არ მინდა რომ მოვლენებს წინ გავუსწრო. რაღაც ორი თემა არის, ორ კომპოზიციაზე ვფიქრობ. მანამდე კი ძველ კლიპზე ვისაუბროთ, თქვენი ყველაზე პოპულარული სიმღერა არის მე მხოლოდ სიყვარული მინდა. კი, YouTube-ზე არის ატვირთული ამ სიმღერის ერთ-ერთი ვერსია, რომელმაც რეკორდი მოხსნა საქართველოს მასშტაბით, ყველაზე მეტი მნახველი ყავთ. 2,356,000-ზე მეტი. აი, ძალიან მოხსენე როგორ იწყები, აი, ძალიან საამაყო შედეგი ესა. ელოდით თუ არა, ელოდით თუ არა მსგავს შედეგს და როგორ ფიქრობთ, აი, მომავალი კლიპიც და მომავალი თქვენი ნამუშევარიც მსგავს პოპულარობას მოიპოვებს? სხვათა შორის, ანუ თვითონ აი ეს ძალიან მიხარია, მართლა დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც გვისმენს და ანუ ძალიან უყვართ ესე იგი სიმღერა და საქართველოსთვის მართლა ძალიან დიდი მაჩვენებელია, იმიტომ რომ ანუ რეკორდული მაჩვენებელია, ამდენი ვიუ არც ერთ ვიდეოს არ აქვს, არა მარტო სიმღერა. კი, ერთ-ერთი კომენტარიც იყო, იმიტომ რომ ესეთი ცნობილი იყო ყოველ მეორეს ესე. შეიძლება ეგრეც არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი თავის თავს აიგივებს სიმღერასთან და თან ისიც კარგია რომ ანუ თვითონ ეს ვიდეო არ არის, ანუ სანახაობრივად საინტერესო არ არის, რაღაც ფოტოებს და გოგოს და ბიჭი ამას ჩასო, ანუ მარტო სიმღერა ამოიდგინე, ის დროს რა მოხდება? ხო, ანუ კლიპს სხვადასხვაგვარად ამდენი ნახვა არ აქვს და ეს ადამიანს სულ ძალიან დიდ მადლობას უხდით ამ ადამიანს, არ ვიცით ვინაპირთა, როგორც ჩანს თვითონაც არისოდა რომ ჩვენ ვინ ვიმღერო და იმიტომ რომ არ ჯგუფის სახელი წერია, სიმღერის სახელი ცოტა ისე შეცდომით წერია და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც კარგია რომ
რაც თავარია ხალხი გვისმენს და უყვარვართ. და სიახლის შესახებ 8 მარტს City Club-ში თქვენ solo concert-ს მართავთ. თქვენს რომ ილაპარაკოთ ამ კონცერტის შესახებ. ორივეს გეკითხებთ, ანუ მოგუყევით დაწვრილებით. რამდენი სიმღერა შევამკვეთეთ რომ ყველაფერი რომ აყურებელმა დაწვრილებით გაიგოს ინფორმაცია. ხო, 8 მარტს ესე იგი City Club-ში ქვეყნება კონცერტი. Ну სიმღერები თავისთავად ალბომისაც შევა და ალბომ შესული სიმღერები შევა და კიდევ მსმენელს შევთავაზობ ჩვენ ახალ სიმღერებს. Ну ჯერჯერობით ახლა საღამოს სამ საღამოს ველობიზოს რა მოხდება, მაინც საიდუმლოდ დავტოვებთ ჯერ კიდევ. ეს სურპრიზები იქნება რაღაცა. თვითონ კონცერტი დაიწყება ალბათ 10:00-ზე. 10:00-ზე. 9:00-ზე კლუბი იქნება. ნახობით 15-ე. შეიძლება მეტის ნახოთ გაშ. მაგრამ სურპრიზებსაც უნდა ველოდოთ. სურპრიზებს აუსებას უნდა ველოდოთ. და უსებას და მოხდეს. სურპრიზებს არ აკლებენ. ახლა კი ჩვენი მაყურებლისთვისაც გაიმეტეთ ერთი სიურპრიზი და დაუკეთეთ სიმღერა, რომელიც ძალიან უყვართ. დიდ მადლობას მოგიხდით თქვენ და რა ვიცი ჩვენ ყველა მსმენელს და ყველა ადამიანს ვინც გვისმენს და განსაკუთრებით ერთ ადამიანს მინდა ახლა უმღერო აქედან, რომელიც ვიცი რომ ახლა ეკრანთან ზის და გვისმენს და ესეთი ამბავი არა. ეკა არის მე. არის მე. ესეთი ამბავი. სხვა და შორის ახალი თემაა ეს. ხო. ახალი თემაა რა, ანუ დიდი ხანია ესე არ მიგვერია არავისთვის, მაგრამ ო, კიდე შარში უნდა გავიჩინო. ანუ ძალიან მაგარი ამბავია რომ ჩემ მეგობრები რომლებსაც თქვენ კარგად ისწრებთ, თქვენი კოლეგები ჟურნალისტები, სულ რაღაც სიყვაუზე რო ახალი სიმღერა იყო, აუ ამას კიდევ ვიღაცა უყვარს, მაგრამ ანუ ერთ თემა არ არის, ანუ ცოტა სხვა თემაა, მაგრამ შენ შეულს გაზაფხულზე იმღერეო, გაზაფხულზეო, რამეო, რა მომღეროთ გაზაფხულზე იმღერეო და ერთი სიმღერა გვაქვს და ამ სიმღერას დავარქვით თბილისი სიმღერა, რომელიც დისკში შესულია, მაგრამ მე შევცვალეთ ცოტა ჩვენ თვითონ რაღაცა მაჟორული ვერსია არის და ცოტა გავამინორეს და მეორე куплеტი ამ სიმღერაში არის ნიკო გომელაურის, რომელიც ძალიან გვიყვარს ყველას და არ გვავიწყდება და ნინას დიდი მადლობა რომ უფლება მოგცა გამოგვეყენებინა ეს კუპლეტი. რა ვიცი, სადაც მარტო ჩვენ როგორ გამოგვივა. გავადან ზამთრის უსხს გაზაფხული ხომ მოდის მოგვიდან სახალ სიყვარულს გაზაფხული ხომ მოდის მოგვიდან სახალ სიყვარულს თუ არა მოვაზე ერთად ვიღერო ვილი სიმღერა
ავიღოთ თბილი ნოტასი. დღეს ხომ ერთად ვერ თქვენ და თბილისი. ავიღოთ თბილი ნოტასი. დღეს ხომ ერთად ვერ თქვენ და თბილისი. უხრესი მადლობა, დიდი მადლობა, რომ სტუმრად იყავით მაღვიძარას ეთერში, მაყურებელს. კი შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ მუსიკალური ჯგუფი თბილისის წევრები. მათი ამ და კიდევ სხვა სიმღერების მოსმენა 8 მარტს შეგიძლიათ City Club-ში მათ სოლო კონცერტზე, სულ მალე კი შეგეძლებათ მათი სოლო ალბომის შეძენა. აუცილებლად დიდი მადლობა. მადლობა, ბიჭებო, ახლა კი რეკლამის დროა, სპორტის სიახლეები დაგიბრუნდება.